მოგესალმებით, ახლა დაგათვალიერებინებ ჩვენი ხევინის ვაზებს. აი უყურეთ ჩემო ძვირფასებო როგორ არის აქედან წამოგვივიდა ეს ვაზები, აი ეს ვაზები და სად მოვიდა უყურეთ აქ? სად მოვიდა და აი აქ ამ მართულთან გაჩერდება რომ აქედან მზე ჩამოვა აქ და შემოანათებს და ამეებს იქით გადავიყვანთ, აი იქით გადავიყვანთ წინა მხარეს. ეხლა გაჩვენებთ, აი წინა მხარეს როგორ გადავიყვანთ. ნახეთ როგორ არის წამოსულები ესენი აქ, გაიხედეთ სად არის უკვე, სად არის გადასულები, ესენი მაღლითა ხეივნებია და მოსდევს ეგრე და აი წინადან უყურეთ ეხლა დაგანახოთ როგორ არის უკვე გადმოსული, აი უყურეთ ესე, უკვე აი ესე გადმოვა. ეხლა აქედან დაგათვალიერებინოთ, ნახეთ როგორი ლამაზად არის წამოსულები, აი უყურეთ, აი საიდან უკვე წამოვიდა, ტევნებს უყურეთ, აი აქეთ ესენი უკვე იქით გადავა. აი ესენი უკვე უყურეთ, ეს არის ჩემი გიორგი იჯდა, აი აქ გადაღებული რო აქვს, ეს არის ოდესის სუვენირი. ეს შავი თითა არის. აი ნახეთ სად აღიმართა, ნახეთ რა სიმაღლეებია და დაგათვალიერებინებთ ეხლა ნახეთ უკვე როგორი მტევნები აქვს. აქეთა მხრიდან მზის ამოსვლის მხრიდან ცოტას ფოთოლს ვარიდებთ, ზურგის მხრიდან, აი ესე რომ წინა მხარეს არ დაიწვეს, რომ გამოაჩინოთ. აბა ნახეთ როგორ არის უკვე მომზადებულია საყვავილედ. ნახეთ როგორ ასხია ამ ყველაფერს, აი ნახეთ როგორ არის, როგორ. ესენი მესამე წელშია ეს ვაზები და ნახეთ როგორი მტევნები და როგორი ყველაფერი აქვს ჩემო ძვირფასებო აი აქეთაც გაჩვენოთ. ნახეთ რა ხელა მტევნები აქვს რა, ესენი უნდა შევათხელოთ, რო გამოვა ყვავილიდან, ორიდან აი იქ ერთს შევაჭრე და ერთს დავარჩენთ აქა. ნახეთ სად აღიმართა ეს ყველაფერი, ნახეთ სად აღიმართა აგეთ როგორი ის არის, ნახეთ. ნახეთ ეს ჩვენი რელანჯი არის ესა. ეს ვარდისფერი რელანჯი, ეს არის შავი რელანჯი, ორივე უწიფწოა და უკვე ყვავილშია და გამოდის კიდეც ეს ერთ-ერთი ისა, ნახე როგორი ადრეულებია. ხო და აქეთაც შეგახედებთ, ნახეთ როგორი ისინი აღმართეთ, აი გადამული სარებით სად წაგვივიდა ეს ყველაფერი და სად არის. ნახეთ მტევნებს უყურეთ, როგორი ბურთები მტევნებია და ეხლა ყვავილში იქნება. აბა მშვიდობა ჩემო სიხარული.